სხვათა შორის. ოჰოჰოჰოჰო. ესეთი გამოცდილება პირველად გვაქვს და ძალიან მაინტერესებს. ეგ გადაწყვიტე ინტერვიუერი ვინ არის? ინტერვიუერი ჩვენ ცხოვრებაშიც და მგონი სულ მე. აუ, სალომეს ამბოა რა. ეგრევე კითხვა. აუ, ზაგარი. მე რა მეკითხოს და მას მევინე? პირველად მაქს ინტერვიუ ეხა ჩემს ქმართან. გამარჯობა მეგობრებო. მე მქვია გიორგი, ეს სალომეა პირველი ინტერვიუ. გათხა. ზადო არა ბა, როგორც არას დროს ისე ვარ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზადიყო. რა კითხები გაგეგეცი? ნახოთ. ნახოთ, დავაი გამოვიში. დავიწყო მე თუ შენ დაიწყე? შენ დაიწყე. კარგი. ესე იგი, ჩვენ სკოლელები ვიყავით. დიახ. გახსოვს როგორ გავიცანით ერთმანეთი? აი, პირველი ემოცია რა იყო, როცა გავიცანით ერთმანეთი? აბა, როგორ არ მემახსოვრება ახლა ეს? ისმენ. ძალიან ბევრი ინტერვიუში მაქვს ნათქვამი, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ თქვა. კაი. ოღონდ ემოცია, აი, პირველი. მოდი ახლა სხვანაირად ვიტყვი. მიდი. აა, ეს მომენტი, ნუ ამბავია, რაღაც ცნობილი ამბავია, შე რო კარი შეომიღე და რაღაც ამბავი, მაგრამ მე შენ აღმოგაჩინე ჯერ კიდევ დერეფანში. როცა რაღაცნაირად იქ სეირნობდი ხოლმე შესვენებებზე და მასში ყოველთვის რაღაცა მიზიდავდი, იმიტომ რომ ეს ისეთი კარგი. ანუ ვიზუალურად მოგეწონა პირველად. ხო, იმიტომ რომ ახლა შენი ხმაც არ მქონდა გაგებული ჯერ და საერთოდ არ ვიცოდი როგორ იყავი, მაგრამ ვიზუალურად მომეწონა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი გამორჩეული იყავი და ყოველთვის რაღაცა ბლაღი და რაღაც თავისუფალი იყავი და მაგრამ იმიქცია ყურადღება და მერე უკვე როცა ამ კარი შემომიღე და მითხარი რომ აბაო რაღაცაო ვინ არისო გიორგი ცხადაძეო თუ რაღაცა მაქიდან უფრო სამერად გაიხსნა. ხო, მაგრამ შეიძლება ეს არ კონდეს მოსმენილი ვინმეს და მაინც აი რატო შემოვაგე კარი ეგ? ხო, ხელოვნების ამბავი იყო და ძალიან გიყვარდა ბავშვობაში ხელოვნება და მეც რაღაც სიმღერებს ვღეროდი ხოლმე, სალომე ლექსებს კითხულობდა სხვათა შორის და ესეთი ნინო ალექსეევი რომ ძალიან კარგი ის იყო ხოლმე რა. ჩვენი ხელოვნების მე ასე ვძახდი რაღაც საღამოები. კი, შემოქმედებითი საღამოები ქონდა. თემატურად იყო ესე და ამ საღამოზე იყო კანდიდატი ვინ შეიძლება და ყოფილიყო და სალომე გადაწყვიტა რომ აი ეს გიორგი რომელიც რაღაცა კარგად მღეროდა და კარგი ტიპი იყო სკოლაში ის მიეყვანა. არა, ოღონდ თავი გამაგრჩა. აბა. ჩემს მას, ჩვენს მასწავლებელს, ანუ ნინო ალექსეს ვუთხე რომ ჩემი უახლოესი მეგობარია თქო. თვითონ არ მიცნობ. ძალიან ახლო მეგობარია თქო და ამას ვუთხე რომ ნინო გამომაგზავნა, მე არაფერ შოუში არა ვარ თქო და იმიტომ რომ აი სულ მინდოდა რომ გამეცნო და ანუ მივხვდი რომ გადასარევი. შენ ჩამივარდა და გამოვიყენე. მოტაცებული ვარ. სადა ეგრე რა? აი, მაშინ ახლა შემდეგი კითხვა ჩემია. გისმენ. პირველად ერისიონის კლიპში შატილის ასულო გადამიღეს. კი. აა, კლიპში ძალიან კლიპი ძალიან პოპულარული გახდა. აა, იმ კლიპის ნახვისას თუ შეამჩნიე და თუ მოგეწონა. ატარა ბიჭუნა. აი, რომელიც რაღაცა წავითეთ ბავშვებო, ჭამოთ საჭმელი ამბობა იყო რაღაცა. აა, რა წლები გამახსენდა. ცენაც მახსოვს ტელევიზორთან როგორ გიყურებდი ხოლმე. აბა. ანუ მეც პატარა ვიყავი, რა თქმა უნდა და ეს კლიპი რომ გადიოდა და ტელევიზორში იწებოდა, ანუ რო ვიჯექი ხოლმე ტელევიზორის წინ და ანუ შენზე რო ფიქრობდი რომ აუ რა, ანუ მე მოცნებობდი მაშინ რომ აი მე მეცეკვა და რაღაცები და აი რო ასე ვთქვათ დავინახე გიორგი რომ იმ ასე ვთქვათ იმ გარემოში იყო რომელშიც მეც სიამოვნებით ვიქნებოდი თან ესეთი სიმპათიური ახალგაზრდა იყო მახსოვს რომ ძალიან ესეთი გაფაციცებული თვალებით გიყურებდი ხოლმე და მე აღმოგაჩინე შემთხვევით სკოლაში რომ თურმე ჩემი სკოლელი ყოფილიყარ და ნუ გადავწყვიტე რომ ჩვენ რაღაცა უნდა მომხდარიყო ჩვენ შორის და მე საერთოდ უბედნიერესი ვიყავი კიდე ერისიონში რომ დავიწყე სიარული და იქაც ნახე. ხედავრა და გეგმილია ყველაფერი, ესე იგი. ანუ ხო აღმოჩინე და რა გავაკეთო? მე სიმპათიურია, მე ხეულებო, მე თა ძალით გამიჩნდა და კი, ჯერ მე მომეწონა და ხა ჯობია ვთქვათ. არ დავმალო. გამოუშვი შემდეგი კითხვა. ესე იგი როდესაც დავაჯახდით, ხო? ჩემს შესახებ ნეგატიური კომენტარები იწერებოდა. დიახ. გვახსოვს ეს ამბავი ორივეს. დღეს რა შეგიძლიათ თქვა ამ კომენტარებზე? აუ, ძალიან მეცინება. ესე იგი, აუ, აი, რაღაცნაირად მე როცა სოციალურ ქსელში რამე შემხვდება და მომეწონება ყოველთვის ვიმჩნევ ხოლმე და როცა რამე არ მომეწონება, არ ვიცი ახლა, აი ვცდილობ რომ რაღაცა ნეგატიური აზრი არ გამოვხატო. ან შეიძლება რომ ადამიანს რაღაცა არ მომეწონა, ყველაფერს ვუშვებ.
მაგრამ ეს არ იყო მარტო ის რომ რაღაცა ადამიანს ადამიანი არ მოეწონოს. რა მგონია რომ მაში როცა ეს პროექტში ვიყავი და საკმაოდ ისეთი პოპულარული იყო ეს პროექტი, ამ პროექტში არ იყო რაღაცა ისეთი ამბავი რომ სალომეზე ჯერ კიდე არ მქონდა ნათქვამი ფართო საზოგადოებისთვის, თუ როგორც იყო რომ აი იყო სალომე ჩემს ცხოვრებაში. ხო და როცა ეს თქვი, რატომღაც აი იმდენად ისეთი უარყოფითი დამოკიდებულება ვერ ვიტყოდი, მაგრამ უფრო აი ახალგაზრდა გოგონების მხრიდან იყო რა ეგეთ დამოკიდებულება, რომ აო გამოჩნდა ეხლა ცხადაძის გოგო და რაღაც და მიაყარეს ეს რაღაცნაირი კომენტარები, მაგრამ რატომღაც არ ვიცი. არ ვიცი, ეს ძალიან დიდი მადლობა ყველაფერს ამის გამო, რომ ესე იყო, მაგრამ ირიქით, ამა რაღაცა გაგვაძლიერა და არც ყოფილა ესეთი ამბავი, რომ ოდნავ მაინც რაღაცა რომელიმეს მაინც ზედმეტად გავაღიზიანებინეთ. დავამატებ რა ერთ, ხა შეიძლება. აი ყველაზე მეტად თუ გახსოვს, აი რაღაცა ესეთი კომენტარი, აი რომელიც დღემდე გახსოვს, ეგეთი ნეგატიური რომელიც. სიყვარული ბრმა, მაგრამ არც ასეთიო და მეთქი შენი. ანუ ტიპები გამოდიოდნენ ზედმეტად. არ აღმიქვავდნენ გიორგი, ანუ ლამაზ არსებად თუ რა რა იყო არ ვიცი, მაგრამ ხო ანუ ეგრე სულ კომენტარები იწერებოდა ჩემს ვიზუალურ მხარეზე აქცენტის გაკეთებით და ხო მეც ეგ მახსოვს ყველაზე მწარე სიყვარული ბრმა, მაგრამ არც ასეთი რას მერჩოდით. ბრმა სიყვარული შეხედირა გოგო მყავს. ნეგატიურ ამბებზე ვრცელდება ეს კითხვაც და გრძელდება და ჩემ შესახებ ბევრი ჭორი გავრცელებულა. რომელიმე გაგაბრაზა სერიოზულად? ვერ ხვდები. ხედავ, არც ეც არ გაუბრაზებია. არა, ნუ უბრალოდ შეიძლება გაბრაზება არ მქონია ჯერჯერობით, რა ვიცი. და მომავალში ვნახოთ, მაგრამ მე ვიცი რომ ანუ რაღაცები არის არასასიამოვნო რაღაცები, მაგრამ იმდენად აი მაგალითად ეჭვიანობის თემები, რომელსაც ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, ხო არ ეჭვიანობთ ერთმანეთზე, ან სალომე შენ არ ეჭვიანობ გიორგიზე, აი სცენაზე რო დგას თეატრის სცენაზე გოგოსთან, ახლობლებსაც უკითხავთ, რომ აი როგორ იკავებ თავს თქო და იმდენად აი იცი შენ ახლა ჩემი დამოკიდებულება, რომ ამ ყოველფერს ისე ვუყურებ როგორც ჩვენ საერთო საქმეს. ანუ რომ არ მგონია იმის, ანუ საქმე დაგვიქვა ამ ყოველფერს. მოგერდული მიზნები გვაქვს ხოლმე და მე აი ამ ყოველფერზე რაღაცა ერთად ფიქრობთ ხოლმე, ასე რომ რაღაცა არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია მე საუბარი. რაღაც საიდუმლო გაგანდოთ. მე ანუ რაღაც ისეთ ხასე ეძავარ. ეხა რადგან ამაზე საუბრობთ, რომ საერთო საქმეას ყველაფერი და აი რა შეიძლება რომ სხვა ვითარებაში წილს არ მოსწონებოდა, ჩვენ ამას არ აღგვქავთ ეგრე. ანუ დასტურების მიზნით რა, შე რომ მონაწილეობდი პროექტში, აი მხოლოდ ქართულ ესპერიოდში, აი როცა ბუმი იყო ყველაფრის, მათ შორის გოგოების მხრიდან, ანუ 7000 მესიჯი შემოდიოდა დღეში. ანუ გიორგის პირიქით, ანუ სულ მე ვეუბნებოდი, რომ ყურადღებით იყავი, გაეცი ყველას პასუხი და ესე ვედექი, რომ გაეცა და ყურადღება გამოეხატა გოგოს. ძალით. ანუ ხო და იმის თქმა მინდა, რომ აი ეგეთი დამოკიდებულება გვაქვს ამ ყოლაფრისა. ხო, რავი, ეგ თუ არ იქნება, მე ძართულია ყოველფერი. ჩვენ ერთად უკვე ბევრი წელია ვართ. აჰა. არ ვარ ისეთი მეუღლე, რომელიც სახლს ალაგებს, საჭმელს აკეთებს და ტანსაცმელს აუთავებს. აი, აი, აი. ამის გამო როდესმე თუ გაბრაზებულ ხარ? არა, როდესმე არა, ყოველ გაბრაზდები. რა როდესმე, ნეტა ეგრე იყოს. ну ერთადერთი აი თემა გვაქვს რა მართლა ამაში ვერ თანხდებით. ეხა ბოლო პერიოდებში შეხეთშორის დაიწყო ეს ახლის ამბები და ცოტა რაღაცეები თვითონაც აწუხებს და ეგ უკვე კარგია. თან გადა. ადრე შუმემაწუხებდა მარტო იმიტომ რომ ყველაფერი ეს გარეთ ხო გამოდიოდი რაღაც ჩაცმულებას ყველაფერი და უკან აი ესე მიდიოდა ყველაფერი და შეთა მე მიზდევდი ხოლმე ეს რა დამეჭირა და ეხა რაღაცა ეგრე აღარ არის. მაგრამ არ გიყვარს ხო, რა ვიცი, სახლის და მე მიყვარს სახლის დაალაგება, მაგრამ აი კი, მაგაზე ხანდა ხო ჩხუბობთ ხო? ერთმანეთს ცოლქმარს არ ვეძახით. ვინ არის შენთვის პირველ რიგში გიორგი ცხადაძე? პარტნიორი როგორც იყო, ახამდე. დიჟდები ამ სიტყვას. ანუ ჩემთვის ახლა რატო განმარტავ პარტნიორი?
როცა სუფიქრობდი, აი ვინ რა ვართ ერთმანეთისთვის, ახლა წაღან საქმეზე ხოსაუბრობდით, საერთო საქმეზე, ჩვენი საქმე საერთო საქმეა და ანუ ის რადგან ვართ საქმის მიმართულებით პარტნიორები, ის რომ ვართ მე ვფიქრობ საუკეთესო მეგობრები, ყოველ შემთხვევაში ჩემი გადმო სახედან ასეა. ის რომ თან გონია რომ შეყვარებულებიც ვართ, ეგეთი განცდა მაქვს. გონია რომ უბრალოდ რაღაც სოლქრული ურთიერთობაც არ გვაქვს, როცა საჭიროა არაცოლქრული ურთიერთობაც გვაქვს და ეგეც ძალიან მიმზიდველია და აქედან გამომდინარე აი ამ ყველაფრის აი ამ ყველა თანმშობლები ვართ რაც თავარია და აი ყველაფერი ერთად მგონია რომ ძალიან უხდება სიტყვას პარტნიორი. ნენე ჯერ ძალიან პატარაა. მაგრამ როგორ ფიქრობ, რა პროფესია შეიძლება აირჩიოს? ო. აი მე ჩემი ნენკო. სახელი რომ ახსენდება უკვე ვიждდები ხოლმე რა. ამაზე შეხათაშორის ძალიან ხშირად ფიქრობ და არ ვიცი, ძალიან მინდა რომ რაღაცა შემოქმედებას უკავშირდებოდეს მისი პროფესია. აი ხო არიან ხოლმე მშობლები, ჩემი შვილი არ მინდა რომ სახიობი გამოვიდეს, პული არ ექნება და ეს და ანუ ამჯერამე მაგეთი რაღაცეების ყველაფერი იქნება, ოღონდ პროფესიონალი იყოს თავის საქმის. მინდა რატომაც არ მინდა რომ რაღაცებს შემოქმედებას უკავშირდებოდეს თავის პროფესია, მაგრამ ზედმეტად აი ფიზიკურად ეხ რაცა უნდა თქვა რომ რაღაცა ჩავერევი საქმე-საქმეზე რომ მიდგეს ვერაფრით ვერ ჩავერევი. სხვათა შორის ბალეტზე მივიყვანეთ და გიჟდება შოქშია, ეს ძალიან ძალიან ახალი აღმოჩენა არის მისთვის ეს ბალეტი და რა ვიცი, აბა იქნება ციკოს. ერთმანეთისთვის სიურპრიზების მოწყობა გვიყვარს. რომელი სიურპრიზი გასადება ყველაზე კარგად? დავფიქრდა. ოკეი. პაუზა მინდა მქონდეს. იცი რა არის? ანუ მატერიალური სიურპრიზებით სასიამოვნოა. ტელეფონი მაგალითად ძალიან სასიამოვნოა, როცა ჩუქნი ხოლმე. მაგრამ აი ესე რომ რაღაცა წლები რომ გავადა, რომ ასე ვთქვათ, ცოტა უფრო კიდე უფრო დიდები ვიქნებით, ალბათ ყველაზე მეტად მაინც გამახსენდება, როდესაც არ გელოდები. შენ რომ მეუბნები, რომ აუ, მაგალითად წასული ხარ ქალაგარეთ, კონცერტი ქონდა და გელოდები ხვალ რო წამოხვიდა დილას, იმიტომ რომ არ დაგეძინოს გზაში და ასე შემდეგ და რო წამოხალ კონცერტიდანვე შვაღამეს და მთელი ღამე რო გზაში ხარ და დილას გამთენი ისას რო ჩამოდიხარ და მე რო აი არ გელოდები და აბა გამიღეკარია რომ მეუბნები, ეგ ემოცია ჩემთვის ძალიან ძალიან დასაფასებელია და ეგეთ მოულოდნელ სიურპრიზებს რომ მიკეთებ ძალიან მიყვარს. გაითვალისწინე. მაგრამ მატერიალურიც კარგია. ხო და მატერიალურ სიურპრიზზე გამახსენდა, ეხლა მე ერთ კითხვასაც დაგისვა, ყველა კითხვაზე პასუხს გამცემ კარგად და სწორად. მაშინ მატერიალური სიურპრიზიც იქნება. აბა. აი ხა ეგრევე აქ. აი მე. აბა მომემზადე ეხლა. მიდი. ჰოთელი ხო იცი? კი. ხო და კითხო ეგეთი არის. რა არის ჰოთელის სლოგანი? ფასტეკლებებთან ასოცირდება. ხო, ერთი წამი. კარში თავაზებებთან ასოცირდება. აბა რა შეიძლება იყოს ჰოთელის სლოგანი? ანუ ჰოთელის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ გვეხმარება ხო, იმაში რომ უფრო ნაკლები დანახარჯი გქონდეს. აჰა. ვიდრე შეიძლებოდა რომ გქონოდა რაღაც კონკრეტული ნივთის ან სერვისის შეძენის მიმართულებით. ანუ ფულს. ანუ ზოგავთ ფულს. ზოგავთ, ხო? და ფულს ზოგავთ. და კიდე არის? ჭკვიანურია და რავშებით და რა ხდება? ჭკვიანურად დაზოგვა? დაზოგვა ჭკვიანურია. ეგ არის მე რა, ანუ თავარი არის შინაარსობრივად ვარ სწორი და მართალი. ხო და აი დაზოგვა აბსოლუტურად ჭკვიანურად. ხო და ჰოთელის გაშენ ჩემო ლამაზო. ბოდი ესთეტიკი 200 ლარიანი სადაჭუქრე ვაუჩერი. ვაუ, მადლობა. კარგი, ნუ რადგან ესეთი კარგი ბიჭი ხარ დღეს. მეც მაგ შეკითხვა. ნაკლებად ინტრიგნული. ასამბო. და თუ დაფიქრდები მარტივად მიხვდები, საჩუქარიც არის, აი შენ რო გაგიხარდება, მაგრამ მეც რო გამიხარდება, ნენესაც რო გაუხარდება და სამივეს რო გაგვეხარდება რა. ნახე, თავისთვისაც მოიწყო მაგ. ხო და ამიტომ ეხა ცოტა კარგად მომსვინე. ეს კითხვაც ეხება ჰოთელს და ეხა კარგად დაფიქრდი. რამდენი ფერია ჰოთელის ლოგოზე? აი რო შედიხარ. მათხოვერ წამი ეგ პასუხს არ წავიკითხე. რა გათხოვე? მათხოვე აი. რატო? რამდენი ფერიაო?
ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. აიმე, ეს არის. ეგ არის? აუ, დიდი. ბაჩუკე. ეს რა იყო? რანა, მე რატო ვერ მივხვდი ამ? ოჩი. ეს იქ სად მივდივართ? მთის კურორტი განთიადი. კი ბატონო. განთასარევ სასტუმროში მივდივართ. ბორჯომი გველოდება. წავედით. წავედით. ხელი ჩამოვართო თქვენს. კარგი იყო. შენ განთასარევი რესპონდენტი იყავ. ასევე საინტერესო იყო თქვენი პასუხები.